სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაც მინდისათა ჩვენთან არს ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელო ამანო წმანო და დანო გილოცავთ გიორგობას დიდებულ დღესასწაულს თქვენ იცით რომ მრავალრიცხოვანია მოწამეთა დასი და აი ამ მრავალრიცხოვან დას შორის დასში არიან კიდევ ისეთი მოწამეები, რომლებმაც დაითმინეს განსაკუთრებით ძიმე ტანჯვა და საშინელი ტანჯვა. მათ ეწოდებათ დიდი მოწამეები. და აი ამ დიდ მოწამეებს შორისაც გამოირჩევა წმინდა დიდ მოწამე გიორგი, რომლის სენებასაც დღეს ჩვენ აღვასრულებთ. გადმოგცემ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ბოლოცვას ლოცვაკურთხევას შეგვეციოს ჩვენ მისი დალოცვა. ალბათ ძნელი წარმოსადგენია, რომ მოციქულთა ქადაგებას ჰქონოდა ესეთი ძალა საუკუნეების განმავლობაში, რომ არ ყოფილიყვნენ წმინდა მოწამეები და მათი ღვაწლი, მათი სასწაულები. შეუძლებელია, ალბათ ძნელი წარმოსადგენია, რომ ეს ყველა ხალხებს ეწამათ იესო ქრისტე, როგორც აღდგომილი მკვდრეთით, რომ არ ყოფილიყო ღვაწლი წმინდა მოწამეებისა, რომლებიც გვაძლიერებენ ჩვენ სარწმუნოებაში და გვაძლევენ ჩვენ დიდ მაგალითს ურყევი რწმენისა. აი დღეს გიორგობასთან დაკავშირებით იყო სახარების ასეთი სიტყვები: უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. იგი ამბობს, რომ ამას გამცნებთ თქვენ, ესე იგი ამ ცნებას გაძლევთ, რომ გიყვარდეთ ერთმანეთი. ეს ნიშნავს, რომ უკლებლივ ყველა ადამიანზეა საუბარი. ყველა ადამიანი სიყვარულს გვამცნებს ჩვენ უფალი იესო ქრისტე. და ეს ნიშნავს, რომ განურჩევლად იმისა, ჩვენ მოგწონს ადამიანი, როგორ გვექცევა, თუ არ მოგწონს, აი ეს ცნება უნდა შევასრულოთ. მაგრამ ეს მცნება ძალიან ბევრს ესმის არასწორად. და ამიტომ ბევრი იბნევა. ვინაიდან გონიათ, რომ ეს არის გრძნობითი რაღაც სიყვარული, გრძნობა. ბევრი ესე ფიქრობს, რომ ეს არის გრძნობა. მაგრამ შეუძლებელია საკუთარ თავს გრძნობა დააძალო. მაგრამ რახან უფალი გვამცნებს ამას და ცნებად გვაძლევს, ეს ნიშნავს, რომ ეს აქ სახარებისეულ სიყვარულში არ იგულისხმება გრძნობა, არამედ იგულისხმება თვისება. და ამაზეც საუბრობს უფალი ჩვენ იესო ქრისტე, რომ გიყვარდეთ მოყვასი თქვენი, როგორც თავი თქვენი. და აი ჩვენ რომ დავფიქრდეთ, ადამიანს საკუთარი თავი ყოველთვის ესე გრძნობითად არ უყვარს. ყოველთვის ესეთ ნაზგრძნობებს არ განიცდის საკუთარი თავის მიმართ. ხომასია. ხშირად საკმაოდ კრიტიკულებიც ვართ საკუთარი თავის მიმართ. საკუთარ თავს ადამიანი ხშირად ყვედრის კიდევაც. იღლება კიდევაც საკუთარი თავისგან. ასე რომ აი ეს სიყვარული მოყვასისა, როგორც შენი თავისადმი, ვიმეორებ, სულაც არ გულისმობს იმას, რომ ჩვენ გქონდეს ნაზი გრძნობები ყველასადმი, განურჩევლად მათი ქცევისა და მათი ჩვენდამი დამოკიდებულების. ეს ძალიან დიდი შეცდომაა. ამიტომ ამბობს უფალი, რომ მოექეცი სხვას ისე, როგორც გინდა, რომ შენ მოგექცე. და ნუ მოექცევი სხვას ისე, როგორც არ გინდა, რომ შენ მოგექცე. აი ეს არის სიყვარული და არა გრძნობა. თუმცა რა თქმა უნდა, გრძნობაც შედის. მაგრამ ყველას მიმართ გრძნობის გამოვლენა შეუძლებელია. და ეს, რაც მე მოგახსენეთ, ეს არის ოქროს წესი. ადამიანებთან ურთიერთობისა და სიყვარულისა. რაც გულისხმობს ქმედით სიყვარულს, რომ ქმედითად გამოვავლინოთ ჩვენ ეს სიყვარული და შევეციოთ ჩვენს მოყვასებს. აი ესეთი სიტყვებია დღევანდელ სახარებაში და ამაზე გვაფიქრებს დღეს. და სწორედ ესეთი სიყვარული უნდა ჩვენ შევძლოთ. იმიტომ რომ ამის გარეშე ჩვენი ქრისტიანობა იქნება ამაო და ფუჭი, თუ ჩვენ ამას არ შევძლებთ. მაგრამ ეს არის ძალიან რთული. იმიტომ რომ ჩვენ თავში
ყველაზე მეტად ჩვენი დასემული ბუნება ეწინააღმდეგება ყველაფერ იმას, რაც არის ღვთისგან და რაც ღვთის მადლისგან არის. ამიტომ საჭიროა ძალისხმევა, საკუთარი ძალებით ადამიანები ამას ვერ დაძლევენ, ამიტომ არის საჭირო ღვთის მადლის შეწევნა, რომელზეც ასევე საუბრობს დღეს დღევანდელ სახარებაში უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ის ამბობს, რომ მოვა ნუგეშინის მცემელი, სული წმინდა, რომელსაც მე მოგივლენ თქვენ მამისა ჩემისა მიერ, სული ჭეშმარიტებისა, რომელიც მამისაგან გამოვალს. და მას წამოს ჩემთვის. იმიტომაა ეს სახარება დღევანდელ დღეს გამორჩეული. მას წამოს, ესე იგი სული წმინდა წამოს, რომ მე ვარ ძე ღვთისა და მხსნელი სოფლისა. აი წმინდა გიორგი შეძლო ესეთი სიყვარულის გამოვლენაც. და წმინდა გიორგის პირით სული წმინდამ დაამოწმა ჭეშმარიტება, რომ ჭეშმარიტება არის უფალი ჩვენი, თავად უფალი იესო ქრისტე. გახსოვთ თქვენ, როდესაც მას აწამებდნენ წმინდა გიორგის კითხეს, ხომ, რა არის ჭეშმარიტება, შენ რას ემსახურებ? იმან თქვა, რომ მე ვემსახურები ჭეშმარიტებას. რა არის ჭეშმარიტება? ჭეშმარიტება არის უფალი იესო ქრისტე, მან ბრძანა. ეს არის გზა, ცხოვრება და ჭეშმარიტება და ამისთვის ეწამა და ამისთვის აღესრულა და ამიტომ ვადიდებთ ჩვენ მას. ამიტომ გვიყვარს ჩვენ იგი და ამიტომ ვეთაყვანებით. და ამიტომ არის განდიდებული ესე წმინდა გიორგი ჩვენს ეკლესიაში და მთელ სოფლიოში. მერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, გაგაძლიეროთ. ამრიგად წმინდა გიორგისთვის ერთადერთი იყო გზა და ერთადერთი ჭეშმარიტება. ეს არის უფალი ჩვენ იესო ქრისტე. სხვა გზა მან არ იცოდა. სხვა გზით იგი არ დადიოდა. და ამიტომაც გახდა დიდი მოწამე. და ჩვენთვისაც მაგალითია, რომ ჩვენც აი ამ გზით ვიაროთ და ჩვენი ერიც ყოველთვის ცდილობდა, ჩვენი გზა იყო ეს, აი ამ გზით სვლა ჭეშმარიტებისა და ცხოვრების გზით სიარული, რაც არის ჩვენი ეკლესია და რაც არის უფალი ჩვენ იესო ქრისტე და აი ამ გზით, ამ გზაზე სიარულით მოვედით ჩვენ აქამდე. და ეს მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენი შემდგომი გზას და გადარჩენის გზას მხოლოდ ამაშია. აი ღმერთმა მოგცეს ჩვენ ეს სიბრძნე. შეგვეწიოს წმინდა გიორგი ჩვენ ყოველთვენთაგანს, თქვენს ოჯახებს, ჩვენს სამშობლოს, საქართველოს და მისი ლოცვით უფალმა ინებოს ჩვენი ქვეყნის გამთლიანება, გადარჩენა და გაძლიერება. ამინ. ჩვენთან არს მერტი.